დღეს არის პარასკევი დღე და გვაქვს ტრადიციული სამუშაო ტრენინგი, მეგობრებო, ჩვენი პარტნიორებისათვის. დღეს ჩვენ განვიხილავთ ამ ტრენინგზე, რა თქმა უნდა, დაპატიჟებებს, მაგრამ უფრო მეტად მინდა რომ ვისაუბრო კონკრეტულად იმ მოტივაციაზე, რა მოტივაცია შეიძლება მივცეთ ჩვენს პარტნიორებს დღეს, რომ მათ გაუჩნდეთ სურვილი ჩვენთან თანამშრომლობის, პარტნიორული პროგრამა რომ დაადასტურონ, რატომ უნდა მოუნდეთ უბრალოდ ინვესტორებს, რომ გაუწიონ მხარდაჭერა კომპანიას ამ კუთხითაც, რატომ არის დღეს აქტუალური, რომ თითოეული ინვესტორი იყოს ჩართული ამ პროცესებში, აი ამის თაობაზე ვისაუბრებთ, ხო? რა თქმა უნდა, პირველ რიგში, როდესაც ადამიანი ხდება ჩვენი პარტნიორი, მეგობრებო, აკეთებს რეგისტრაციას თვითონ. იყო პერიოდი, როდესაც ჩვენ ვეხმარებოდით ხოლმე რეგისტრაციაზე, ვერიფიკაციაზე, დოკუმენტების გადაგზავნაზე და ასე შემდეგ. ჩვენ ცდილობთ, რომ ახალ პარტნიორს რაც შეიძლება მალე ვასწავლოთ ყველა ახალი ნაბიჯები. როდესაც პიროვნება ღებულობს გადაწყვეტილებას, რომ შემოვიდეს კომპანიაში, გააკეთოს ინვესტიცია, არა აქვს მნიშვნელობა რა ინვესტიციას გააკეთებს, ეს ნიშნავს, რომ მან უკვე რაღაცა ნაბიჯი კომპანიისკენ გადმოდგა. მაგრამ გარდა ინვესტიციისა, მას რომ გაუჩნდეს სურვილი, რომ ითანამშრომლოს, ხელშეწყობა გაუკეთოს, ხარდაჭერა გაუკეთოს, ინვესტიციების მოზიდვა გაუკეთოს, არა მარტო ფულის გამო, არამედ ამის სურვილი გაუჩნდეს, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თითოეული ნაბიჯი რეგისტრაციიდან დაწყებული მან გააკეთოს დამოუკიდებლად. არიან, რა თქმა უნდა, ჩვენთან პარტნიორები, რომლებსაც ჩვენ ვეხმარებით, გადარიცხვებშიც ვეხმარებით, რეგისტრაციაშიც, მაგრამ აი აქვე მინდა თქვა, რომ პირველი საძირკველი ინვესტორი, რომელიც შემოდის ჩვენს კომპანიაში, დააკეთებს ინვესტიციას, პირველი საძირკველი თანამშრომლობას ეყრება სწორედ მაშინ, თუ კი ეს ადამიანები დამოუკიდებლად იწყებენ ქმედებებს. დამოუკიდებლად რეგისტრირდება, შეიძლება უჭერს, მაგრამ ჯობია შემოიყვანოთ Skype-ში, შემოიყვანოთ Zoom-ში, აუხსნათ მას, როგორ გააკეთოს ეს თვითონი ნაბიჯი, თუნდაც იწვალოს ბევრი, მაგრამ მაინც ჯობია, რომ მან ეს გააკეთოს დამოუკიდებლად. იმიტომ რომ გადის ხოლმე თვეები და წლებიც არის გასული, ძალიან ბევრი ასეთი პარტნიორი ვიცი, რომელიც თავის პლატფორმაზე საერთოდ არ შედის, მეგობრებო. არ შედის პლატფორმაზე, ისე გადის თვეები და წლები, არ შედიან თავის ელექტრონულ ფოსტაზე, ასეთი ვერ ვიტყოდი ახლა, რომ ეს არის კულტურა, მაგრამ საჭიროება, მოდით ასე დავარქვათ, არა აქვთ ეს საჭიროება, რომ ხშირად შევიდნენ ელექტრონულ ფოსტაზე, გადაამოწმონ თავიანთი ფოსტა, ნახონ რა წერილებია მოსული, შეიძლება თვეობით არ შევიდნენ, გააჩნია ხო ის როგორი დამოკიდებულება ქამსა, შეიძლება არის ინვესტორი, არის დაკავებული რაიმე სხვა საქმეებით, მაგრამ ნუ არა აქვს საჭიროება ელექტრონული ფოსტა გადაამოწმოს, არა აქვს საჭიროება საერთოდ არ ახსენდება რომ პლატფორმაზე შევიდეს და ნახოს მაგალითად დაათვალიერებლოს უბრალოდ, ხო? მაშინ შედიან ხოლმე სხვადასხვა პარტნიორები, როდესაც შემოსავლები აქვს და თუნდაც ერთი პატარა ბონუსი დაერიცხოს, $15, $10 და ასე შემდეგ, ის აუცილებლად შევა მერე პლატფორმაზე და ამ თავის ბონუსს ნახულობს. მაგრამ ბონუსი ერიცხება მაშინ, როდესაც მას უკვე აქვს ინტერესი, რომ თანამშრომლობა დაიწყოს კომპანიასთან. გამიგეთ რა შეასახნით. თუ თქვენ გინდათ, აი ხო ეს არის ასე ვთქვათ საიდუმლო, მოდით ასე დავარქვათ, იუმორით, ხო, ეს არის საიდუმლო. როგორ შეიძლება ადამიანი დავაინტერესოთ, რომ გახდეს თანამშრომელი, პარტნიორული პროგრამა მოეწონოს, შემოსავლებითაც დაინტერესდეს და ზოგადად თანამშრომლობი დაინტერესდეს, აი პირველი საძირკველში რომ კაფსულა ჩავდოთ, ეს კაფსულა არის, მეგობრებო, რომ ადამიანი თავისი დარეგისტრირდეს, შემოიყვანოთ Zoom-ში და Skype-ში და აუხსენეთ, როგორ თვითონ გააკეთოს ეს კომპიუტერზე, თუ ტელეფონზე, თუ რაზედაც აქვს რა საშუალებაც, თვითონ გააკეთოს ეს, თვითონ გადარიცხოს თავის პირველი თანხა რომ უნდა გადარიცხოს, თვითონ გააკეთოს ვერიფიკაცია. ჯერ ერთი რომ პირველ რიგში თქვენ ხვდებით ეს ადამიანი როგორ დონეზეა. შეიძლება იყოს ძალიან მსხვილი ინვესტიცია გააკეთოს და მსხვილი ინვესტორიც გახდეს, მაგრამ არის რაღაცა უნარები, მეგობრებო, ადამიანის, მე იმას არ ვამბობ, რომ შეიძლება ადამიანს რაღაცა ცოდნა განათლება აქვს, არა, რა თქმა უნდა, მაგრამ არის რაღაც უნარები, რომელიც ადამიანებმა არ იციან. და რახან ისინი ჩვენ კომპანიაში მოდიან, ასეთ კომპანიაში განვითარების, ახალი სტრატეგიების, ახალი პროექტების და ინოვაციების და ასე შემდეგ და ახალი ტექნოლოგიების და ასე შემდეგ,
იცით რა, ჩვენ თვითონ უნდა განვაცხოთ, ჩვენი თანამშრომლები, უბრალოდ ინვესტორები, თანამშრომლები რო გახდნენ, ჩვენ უნდა განვაცხოთ, რომ მათ სურვილი გაუჩნდეს სულ ისწავლონ და ისწავლონ. აი ხა, სწავლას რაც შეეხება, ხო, აი თუნდაც ის ელექტრონული ფოსტაზე შესვლა, მის კულტურა ვთქვა, პლატფორმის დათვალიერება, ექსკურსია გაუკეთოთ პლატფორმაზე, სად რას უნდა დააჭიროს, სად ჩათია, სად კომპანიაში შეიძლება რომ ჩათინო წერილი მისწეროს. აბსოლუტურად, აი აბსოლუტურად ყველა დეტალი შეგვიძლია რომ მას გავად აუხსნათ. ოღონდ ზეპირსიტყვერად რო უხსნით, ის შემდეგ ამას კი არ იმეორებს, ან კი არ იწერს. ახალს არა აქვს ამის ჩვევებიც არა აქვს. და საერთოდ არ მიაჩნია, როცა ჩვენ ახლოს არ გვიცნობენ, თუ ხა ძალიან ახლობელია ინვესტორი გასაგებია, ხო, მაგრამ თუ ადამიანები ახლოს არ გვიცნობენ, ჩვენ ხო ყველა სპონსორები არა ვართ. ჩვენ ვართ ლიდერები, რომელიც თელ ჯგუფზე ვმუშაობთ, ხო, მასეა. ხო, და რატომღაც არც მიაჩნიათ ხომ, რომ შენ რომ ესაუბრები, აიღოს კალამი და მან წერა დაიწყოს, იმის შერას ეუბნები, რას ასწავლი და ასე შემდეგ, ხო? ამასაც ამ ჩვევებსაც გამომშვება უნდა, რომ რასაც გეუბნება, მაგალითად სპონსორი თუ ლიდერი თუ ცოტა მეტად მცოდნე ამ საქმეში გელაპარაკება, აიღო პასტა და შენთვის ჩაინიშნო, რომ კიდე მეორე და მესამე შეკითხვა არ დასვა, ხო, ასეა რა. მაგრამ ნახეთ, თუ ჩვენ თვითონ, ჩვენ პარტნიორები, რომლებიც ამ პარტნიორულ პროგრამით მუშაობთ, ლიდერები ჯგუფებში ვინც ვართ და ასე შემდეგ, თუ ჩვენ თვითონ გავაკეთებთ ამას, ჩვენინებით, აი პატარა კაფსულას ამ საძირკველში ჩავდეთ, რომ მოდი აბა შემოდი და მე აგიხსნი, მე გასწავლი, მიგიტითებთ როგორ უნდა გააკეთოთ, მოგეხმარებით. ამ მოხმარებაში ისინი თვლიან, რომ შენ მის მაგივრად უნდა აკეთო და სინამდვილეში ჩვენ უნდა მივეხმაროთ როგორ ვასწავლოთ, როგორ გადადგას ეს ნაბიჯები. აი თითქოს არაფერი, უბრალოდ ინვესტორია, მაგრამ გვერდიდან ასე ვთქვათ, ჩუმად, მოდით ასე ვთქვათ, ნელ-ნელა ჩუმ-ჩუმად ჩვენ მას ვასწავლეთ. ის შეიძლება ვერც მიხვდეს ამას, რომ ჩვენ ამისკენ უბიძგებთ, რომ ის უფრო ღრმად შევიდეს, ღრმად ჩაიხედოს ჩვენ კომპანიაში. აი ხლა მაგალითად გვაქვს გამოცდილება, ჩვენ საკმაოდ დიდი ჯგუფი ვმუშაობთ, 17 ადამიანი ვართ. Ну, активность შეიძლება 10-12-ია, მაგრამ ну, სურვილი ვინც გამოთქვა ლიდო გენერაციაზე, ხო? იცით, რას დავაკვირდი ახლა მე? აი ამ ლიდებთან დაკავშირებითაც უბრალოდ ეგეთი სიტუაცია გვაქვს. უცხო ადამიანი, ის კი დაინტერესდა და მოვიდა. დაინტერესდა ნამდვილად. შეავსო იქ თავისი გვარი თუ ტელეფონი თუ რაღაცა მოვიდა ჩვენამდე, ხო? მაგრამ თუ ჩვენ აი ესე დეტალებში არ გავყევით ამ ადამიანებს, თუ დეტალურად არ უნდა, აი ჩვენ უნდა ვიცოდეთ, როგორ შემოვიყვანოთ ნელ-ნელა კომპანიის ოჯახში, რომ მას გაუჩნდეს ინტერესი რაღაცის. აი თუნდაც პირველი ნაბიჯი არის, რომ უნდა დარეგისტრირდეს, ხო? თუ ეს ადამიანი არ რეგისტრირდება, მოუძებნეთ რაღაც გასაღები, რომ დარეგისტრირდეს პლატფორმაზე. თუ პლატფორმაზე დარეგისტრირდება, მეგობრებო, ის უკვე მიიღეთ როგორც შინაური, ну, ასე დავარქვათ, ხო? რახან დარეგისტრირდა, მას უკვე მივანიჭოთ რაღაც სტატუსი, რომ აი შენ უკვე ხარ, ესე იგი პლატფორმა გაქვს. შენ გაქვს ამის უფლება, პრეზენტაციებზე დასწრების უფლება, შეიძლება ტრენინგზეც დახსვათ თუ გექნება სურვილი და შეგირჩიოთ ისეთი ტრენინგი, რომ თქვენთვის იქნება, ასე ვთქვათ, ნაყოფიერი, ხო? აგერ კვირას იქნება პრეზენტაცია იქ დაუპატეჟოთ. მოკლედ, ამ ადამიანებს მოშინაურება დავარქვათ, ამას მოშინაურება ჭირდება. შეიძლება ინვესტიცია არ აქვს გაკეთებული, მაგრამ ნელ-ნელა შემოდიან ოჯახში და ხვდებიან, რომ მის გარშემო ეს ადამიანები ყველანი ინვესტორები არიან. თვითონ უბრალოდ რეგისტრირებული რო იქნება, მიხვდება, რომ არანაირი ფუნქცია მას კომპანიაში არ აქვს და ამ ნაბიჯსაც გააკეთებს. გამიგეთ რა შეესაბამება. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, როგორ უნდა მოიქცეთ, როდესაც ახალი ადამიანი სურვილს გამოხატავს, რომ გახდეს ჩვენი პარტნიორი, კლიენტი, ინვესტორი, რა დავარქვათ, აქციონერი, ყველა სახელი შეიძლება შეურჩიო უბრალოდ შემოსულ ადამიანს, რომელიც რეგისტრაციას აკეთებს. მორჩა, შემდეგ ის პარტნიორი გახდება, ინვესტორად დარჩება, ოჯახის წევრი გახდება თუ ასე შემდეგ, ეს თითქოს ისიც სპონსორის არჩევანიც არის. შეიძლება ადამიანმა მართლაც თქვა, რომ იცით რა, მე ახლა ამათ $100 ჩავდებ და დავაკვირდები და ასე ვიზავ, ისე ვიზავ და თქვა, მუშაობას არ ვაპირებ და ასე შემდეგ, მაგრამ ძალიან ბევრია დამოკიდებული იმ ადამიანზე, ვინც მასთან მუშაობს. ეს არის ლიდი თუ ეს არის ნათესავი თუ ბიზაშვილი, მნიშვნელობა რა აქვს? ყველაფერი არის დამოკიდებული იმ ადამიანზე, ვინც მას ესაუბრება. ყველა სიტყვას მნიშვნელობა აქვს, მეგობრებო. ყველა ზარს მნიშვნელობა აქვს. რამდენჯერ უნდა გავაკეთოთ ეს ზარი? არ უნდა იფიქროს ადამიანმა, რომ ჩემით
ქვეყნიერება დაინტერესებული. აი ქონდა ჩვენ მაგალითად ესეთი შემთხვევა, რომ ერთ-ერთმა ლიდმა, ნუ უცხოცი კონტაქტია საუბარი, ესეთი რამე თქვა, რომ როგორ აქტიურად დაინტერესდი ჩემით. ხო, წარმოიდგინეთ, 2014 წლიდან კომპანია მუშაობს უკვე საერთაშორისო დონეზე. ძალიან ბევრ ქვეყანაში და რეგიონში არის შესული ჩვენი კომპანია იმ კუთხით, რომ ყავს ყველგან ინვესტორები. 26 ენაზე საიტი მუშაობს, ითარგმნება ყველა ინფორმაცია და ფაქტიურად უკვე სტაბილურად მიდის ეს მუშაობის პროცესი. ეუბნები ახალ პიროვნებას, ახალ პარტნიორს ეუბნები, რომ ჩვენ 2014 წლიდან მუშაობთ, საქართველოს გუნდი 2017 წლიდან მუშაობს, უკვე მშენებლობა დაიწყო, უკვე ყველაფერი, უკვე ესე 15 ეტაპი იყო დაგეგმილი და მე 15-ზე გადავდივართ. ფაქტიურად ერთი ეტაპი დაგვრჩა და მიუხედავად ამისა, მას გონია, რომ ის ძალიან მნიშვნელოვანი ფიგურაა და მისით ძალიან დაინტერესდნენ, გამიგეთ? ეს ხომ ესე არ არის, რა თქმა უნდა. ამიტომ ჩვენზე ძალიან ბევრია დამოკიდებული, ჩვენ როგორ მოვიქცევით. მომწევები, ლიდერები, პარტნიორები, რომლებიც ინვესტორების მოზიდვაზე ვმუშაობთ. აი, ინვესტორებთან გმართებს ძალიან დეტალურად ყველა ნაბიჯის გათვლა. თუ ჩვენ ეს ნაბიჯები არ ვიცით, ყოველი ნაბიჯი შეიძლება რომ თქვენ სპონსორს შეეკითხოთ. გამოცდილ ადამიანებს, გამოცდილ ლიდერთა საბჭოს წევრებს. აი, მე დღეს ეს ნაბიჯი გავაკეთე და ხვალ როგორი ნაბიჯი უნდა გავაკეთო? ზეგ როგორი ნაბიჯი უნდა გავაკეთო? არაფერი სირცხული არ არის. უბრალოდ ყოველთვის შეიძლება რომ მე არ მქონდეს ამდენი დრო რომ მე თქვენ ყველაფერზე პასუხი გავცეთ, მაგრამ ყოველას ყავთ თქვენი სპონსორები. თუ ის სპონსორიც ახალია, ლიდერთა საბჭოს ყავს მეგობრებო 6, ოფიციალურად 6 ტრენერი, ოფიციალურად თქვენ ახლა ამას ძალიან მალე იხილავთ და ნახავთ საერთაშორისო საიტზე, მე გამოვაქვეყნებ მათ ასე ვთქვათ ტრენერობას და კოუჩობას. ოფიციალურად არის გადამზადებული კადრი და კიდე ჩვენგან მომზადებულიც ბევრია, ხო, რომელთანაც შეგიძლიათ აიღოთ ტელეფონი, დარეკო და კითხვა დასვათ. გამიგეთ, რომ აი თქვა დღეს ესე გავაკეთე და ხვალ როგორ მოვიქცე, ესე უპასუხე და შემდეგ მე რა უპასუხო და ასე არა კითხვა დავსვა და ასე შემდეგ. არ მოგერიდოთ. სწავლა შეიძლება ყველასთან, ვისაც გამოცდილება, ვისაც შედეგი აქვს, შედეგია ყველაფერი მეგობრებო, სადაც ხედავთ წარმატებულ ადამიანებს, ხო? და ასეთი ადამიანები საქართველოს საკმაოდ უხვად ყავს. მადლობა ამისთვის ამ ადამიანებს, ხო, რომ მოინდომეს ძალიან და ასეთი წესო გააკეთეს, ხო? ასე რომ მეგობრებო, აი ეს მნიშვნელოვანი თემა არის ძალიან და მე გავყვები ახლა დეტალურად ჩვენს სამუშაოს და თქვენ კიდევ კარგად მიხვდებით, რას ნიშნავს, როდესაც ადამიანთან ვიწყებთ მუშაობას. უბრალოდ რეგისტრირებულია ჩვენი პარტნიორი, ქვია უკვე, კლიენტი ქვია თუნდაც, გნებავთ პარტნიორი დავარქვათ, გნებავთ კლიენტი დავარქვათ, ხო? და აი ნახეთ, როგორი საინტერესოა ჩვენი მუშაობა, რომ პირველ რიგში ჩვენ აუცილებლად უნდა გავუსვათ ხაზი რას, რომ ნებისმიერ ადამიანს, ვისთანაც ჩვენ მუშაობთ, ჩვენ შეგვიძლია ეს ადამიანი ასე ვთქვათ, ვაქციოთ ჩვენს პირად პარტნიორად. ამას ქვია ჩვენს ინდუსტრიაში პირველ ხაზში შეგვიძლია ჩვენ გაუკეთოთ რეგისტრაცია და მივცეთ ჩვენი პირადი რეფერალური ბმული და ის ადამიანი იქნება ჩვენი პირადი. ასევე ეს ადამიანი შეგვიძლია მაგალითად, თუ ჩვენ ყავს ოჯახის წევრები გაფორმებული, ხო, არც ეს არ არის დასამარი და არც ეს არ არის ცუდი, თუ კი ოჯახის წევრების ქვემოთაც შეგვიძლია გავაფორმოთ. აი ახლა მაგალითად წინათვეში იყო ისეთი აქცია, რომ ყველას არ მოუწია ვთქვათ სასაჩუქრე პაკეტები და რამდენადაც ყველას ამის საშუალება არ ქონდა, ხო, ვისაც მშობელი ყავდა გაფორმებული ასაკიანი, ძალაუნებურად თავის სანაცნობოს, ვისაც იწვევდა და უნდოდა ასეთი პაკეტი, თავისი მშობლის ქვემოთ აფორმებდა და ასე შემდეგ. მოკლედ, მე რა მინდა ვთქვა, რომ პირველ ხაზებში შენი პირადი რეფერალური ბულით გაფორმებული ადამიანი ნიშნავს, რომ შენ გეკნება მსუკა შემოსავალი 15%, როგორც კლიენტს თუ როგორც პარტნიორს, და თუ კი შენ იფიქრებ, რომ ორგანიზაცია გააძლიერო და გააკეთო სისტემა და გააკეთო კვალიფიკაცია, ასეთ შემთხვევაში, ხო, თქვენ გეკნებათ გარანტიები ბიზნესის განვითარების. იმიტომ რომ სიღრმე, ასე ქვია ამ შემთხვევაში ორგანიზაციის განვითარებას, სიღრმე არის გარანტიები ორგანიზაციის განვითარების და გრძელვადიანი პერსპექტივების, და სიგანე არის მეტი შემოსავალი, ვიდრე სიღრმიდან არის შემოსავალი. გასაგებია, რომ ფულიც საჭიროა და კარგია, რომ ავირჩიოთ ეს, რომ პირადი ბულები გავაგზავნოთ, მაგრამ მეორეს კუთხით, ხო,
ორგანიზაციის განვითარება სიღრმეში უფრო მეტი გარანტია გრძელვადიანი მუშაობის. გამიგეთ? თუმცა სიღრმესთან მუშაობა და ორგანიზაციის განვითარებას საკუთარი პროფესიონალიზმის ამაღლება აუცილებლად ჭირდება. აუცილებლად. თუ არადა თქვენ ისე გაგიჩერდებათ ეს ორგანიზაცია ვერ ჩატუდებით, თუ თქვენ პროფესიონალიზმი არ გექნებათ და დარჩებით იგივე დონეზე, თქვენ განვითარებულ ორგანიზაციას ვერ ჩატუდებით, ვერ მიზდებით, ვერ ასწავლით, ვერ უხელმძღვანელებთ, ვერ გააკეთებთ დელეგირებას და გაჩერდება ერთშვენიერ დღეს და შემოსავალის ნაკლებია ფაქტურად გამოდის და ამ დროს ორგანიზაციაც აღარ განვითარდება. მე დღეს ძალიან მნიშვნელოვნად უსმენ ამ განვითარებას ხას, იმიტომ რომ რაღაცა პერიოდის მერე, აი ალბათ უკვე მარტის თვიდან დაზუსტებით არ მინდა რიცხვის დასახელება, შესათანხმებელი მაქვს ხელშეკრულებები, ხო, დავიწყებთ მეგობრებო კადრის გადამზადებას, მაგრამ აი ამ ეხლა რა გადამზადებასაც დავიწყებთ, ეს იქნება ოფიციალურად გადამზადდებიან, როგორც ჩვენ გადავემზადეთ 3 წლის წინ 2017 წელს და როცა წავედით ევროპაში და დავიწყეთ გადამზადება, როგორც ჩვენ გადავემზადეთ, ისე ოფიციალურ გადამზადებას დავიწყებთ ეხლა ჩვენი პარტნიორების და მე მინდა რომ ის ადამიანები, ვინც პარტნიორულ პროგრამას ადასტურებს, ვისაც უნდა შემოსავალი, ვისაც უნდა განვითარება, ვისაც უნდა ორგანიზაციის განვითარება, ხო? ეს ადამიანები უნდა დაესწრონ ამ ტრენინგებს. ჩვენ გვაქვს აგერ პარასკევობით ტრენინგები, მაგრამ ამ ტრენინგებს ალბათ გავაკეთებ ზუმის პროგრამაში და ვფიქრობ, უკავშირისთვის იქნება ძალიან კარგი ეს რომ ზუმში დავიწყოთ და მე ყველას მოგიწოდებთ, ასე ვთქვათ, რომ ამაზე იყოთ დაინტერესებული. აუცილებელია, თუ კი ჩვენ მუშაობა გვინდა და ვიყოთ ეფექტურები, მხოლოდ ამის შედეგად შეიძლება ვიყოთ ეფექტურები, ასე ვთქვათ, ხო? მოკლედ, მეგობრებო, აი ეს რაც ახლა ამ სქემაზე არის ნაჩვენები, სწორედ მაგას ნიშნავს, რომ ჩვენ უნდა გვესმოდეს, რას ნიშნავს, როდესაც ადამიანს პირად რეფერალურ ბულს უგზავნით და რას ნიშნავს, როდესაც ჩვენ უგზავნით თქვა ჩვენი პარტნიორის ბმულს, ან ჩვენი ოჯახის წევრის და ასე შემდეგ, ვერ ხავს ოჯახის წევრები გაფორმებული, ხო? ან მაგალითად ისეთ ბმულს გაუგზავნით, რომელიც შეიძლება თქვენი პარტნიორი იყოს, თქვენ მას მუშაობა ასწავლოთ, რამდენადაც ეს ლიდები, მაინც ლიდო გენერაციაზე, უფრო კონკრეტულად ლიდო გენერაციაზე, მაგობრი ამას, შეგიძლიათ რომ ეს ლიდები ისეთ ადგილას დაარეგისტრიროთ, საიდანაც შეიძლება თქვენ გამოგივიდეთ კვალიფიკაცია, ხო? ამის შესაძლებლობა ჩვენთან ნამდვილად არის. მაგრამ ნაცნობის და ახლობლის არავითარ შემთხვევაში სხვისი პირადი ბულით არ უნდა დაარეგისტრიროთ. უნდა დაარეგისტროთ თქვენი პირადი ბულით, იმიტომ რომ იმ ადამიანს აქ იმედი თქვენი, ის ადამიანი თქვენ მოყვებათ. მაგრამ ლიდო გენერაცია, როგორც ასეთი ცივი კონტაქტები ქვია ამას, ხო? მაინც არის შექმნილი ონლაინ რეჟიმში რეკლამით. იმ ადამიანისთვის მნიშვნელოვანია, რომ მიიღოს ის, რაც მან უნდა მიიღოს, რაც აინტერესებს ინფორმაცია თუ ინვესტიციები გააკეთოს და ასე თქვა, დიდი მნიშვნელობა აქვს, მთავარია, რომ მას ყავდეს კურატორი, მთავარია, მას ყავდეს პროფესიონალი ადამიანი, რომელიც მას გზამკვლევად ეყოლება, რომ იცოდეს რისთვის მოვიდა და დასახოს მასთან ერთად მიზნები და ასე შემდეგ. თუმცა რეგისტრაცია შეგიძლიათ ნებისმიერ ადგილას. ეს არის დასაშვები ნამდვილად, თუ კი თქვენ კვალიფიკაციაზე ხართ ორიენტირებული, ხო? ასე რომ არის რამდენიმე ნაბიჯი, ნუ ერთი მაგალითად ახლა რასაც მე ყოველთვის ვაქვეყნებ ხოლმე პარასკევობით, რომ 4 ნაბიჯად არის დაყოფილი ჩვენი მოწვევის, ასე ვთქვათ, საწყისი ჩვენი მუშაობის. ეს არის დაპატიჟება, ეს არის ინფორმაციის მიწოდება, ეს არის მოლაპარაკება უკვე ინფორმაციის შემდეგ, რომ გავარკვიოთ რა мотиваცია აქვს ადამიანს და ასე შემდეგ და შემდეგ უკვე შედავებები, კითხვებზე პასუხი და ყველა იმ საკითხის გავლა ამ ადამიანთან, ვისაც ჩვენ ინფორმაცია მივაწოდეთ და დავპატიჟეთ, ხო? მასთან დიდი ყურადღების გამოჩენა და ასე შემდეგ. ასე რომ სპონსორსა და თუნდაც თავის ახალ პარტნიორს შორის, ახლა მე რაზედაც ვილაპარაკე, ხო? არის სულ რამდენიმე ამოცანა, რომელზედაც ჩვენ ყოველთვის ვსაუბრობთ. პირველ რიგში ეს არის მიზნების დასახვა და ეს ამაზე მე ვისაუბრე, რა мотиваცია შეიძლება ქონდეს ადამიანს, რომ გახდეს ჩვენი პარტნიორი. ამის გარკვევა არის უმნიშვნელოვანესი, რომ ჩვენ ადამიანთან დავიწყოთ მუშაობა. აი იმ პატარა კაფსულას, რომელზედაც მე ვილაპარაკობ, რომ საძირკველში უნდა ჩაიდოს, აი თუნდაც იქიდან მიხვდებით, როგორი დამოკიდებულებით ადამიანი დარეგისტრდება, როგორი დამოკიდებულებით დაგირეკავთ, როგორი დამოკიდებულებით ექნება ინტერესი, რომ უფრო მეტი და მეტი ინფორმაცია მიიღოს, ან თუ ცალკე გისურთ შეკითხვებს, როგორ შეიძლება რომ მე მქონდეს აქ შემოსავალი, სანამ დივიდენდებს ავირებ. ეს არის, მეგობრებო, უკვე ინტერესი პარტნიორული პროგრამის მიმართ და არავითარ შემთხვევაში ეს საუბარი არ უნდა გადადოთ, არ უნდა გაატაროთ,
უნდა სპეციალურად დანიშნოთ შეხვედრა და ადამიანს უთხრათ რახან თქვენ ეს შეკითხვა დასვით, მე და თქვენ ხვდებით ამად ამ დროს, ამდენი დროით, თქვათ ნახევარი საათით და მე თქვენ ყველაფერს აგიხსნით, რა სარგებელი შეიძლება ქონდეთ, მანამ სანამ აი ამ თქვენი აქციებით დივიდენდებამდე მივალთ. ნამდვილად აი ეს შუალედი, სანამ ჩვენ ავიღებთ დივიდენდებს, ნამდვილად არის ძალიან საინტერესო გზა, რომელიც შემიძლია რომ გასწავლოთ. მე გავაკეთე ეს არჩევანი და თქვენ შემიძლია რომ თქვენი გზამკვლევიც ვიყო. გამიგეთ, აი ადამიანი ასეთი კუთხით უნდა დაინტერესოთ, რომ სურვილი გაუჩნდეს ჩვენთან ერთად ითანამშრომლოს, ხო? და თანამშრომლობაც ერთ დღეში არ იწყება, რომ უცებ ხალხი დააპატიჟოს და ასე შემდეგ. ის ჯერ ჯდება ჩვენს ტრენინგებზე, გვისმენს პრეზენტაციებზე, უსმენს ვებინარებს, უსმენს ვიდეო მასალას, რა თქმა უნდა, თქვენ თუ აწვდით, ერთი არის, რომ თვითონ მოიძიოს, ან მიუთითებ, რომ აი აქ შედით და აი ეს მოძებნეთ. ან პირდაპირ მულიმისეთ, რომ რა შეიძლება მეტად განვითარდეს. რამდენიმე ვიდეოა მეგობრებო კომპანიაში, ავტომატური ვიდეოები, რომელიც YouTube-ის აქცევდეს და ოფიციალურ არხებზე არის ეს, რომელიც ძალიან სერიოზულად განავითარებს ადამიანს. აი ეს რამდენიმე ვიდეო უნდა მოარჩიოთ და გადაუგზავნოთ თქვენს ახალ, ასე ვთქვათ, პარტნიორს, რომელსაც მინიმუმ რეგისტრაცია აქვს გავლილი. ამ ვიდეოების საფუძველზე ადამიანს ეხსნება გონება, მას უნდება რომ გახდეს ინვესტორი და ნელ-ნელა უკვე შემოდის როგორც თანამშრომელი. აი ასე რომ აი ამ 7-ამოცანაში წერია სწორედ ეს, რომ მიზნების დასახვა, აი ეს ყველაფერი, რასაც ვილაპარაკე, სწორედ მიზნების დასახვას ეხება. არის ნაცნობთა სიაში, ნაცნობთა სიაზე პირდაპირ ახალთან არ უნდა ვისაუბროთ, არის აქ მეორე საკითხად, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ უცებ მეორე საკითხად შეიძლება ეს დავსვათ, ეს თანმიმდევრულად კი არის ჩამოწერილი, მაგრამ შეიძლება ადამიანს ამაზე ვინ უნდა დააპატიჟოს და როგორ უნდა დააპატიჟოს ადამიანს, შეიძლება ცოტა მოგვიანებით ელაპარაკოთ, ხო? შეიძლება დაგეგმოთ დრო მასთან ერთად, შეხვედრა დაგეგმოთ უბრალოდ არანაირ ნაცნობთა სიაზე არ ელაპარაკოთ, უბრალოდ შეხვდეთ მას, ან შეიძლება მას გაუჩნდეს სურვილი, რომ ვინმე მეგობარი ან ახლობელი გაგაცნოთ, ან თვითონ გაუზიაროს ეს ინფორმაცია, ხო? ასევე პრეზენტაცია. პრეზენტაციას ადამიანები შეიძლება უბრალოდ ინვესტორები არიან, მაგრამ მაინც სწავლობენ. სულ არაპირებენ არავის დაპატიჟებას, მაგრამ მაინც ფიქრობენ, რომ ეს უნდა იცოდნენ. კი, აი ნამდვილად აქვთ ხოლმე სურვილი, რომ ამის შესახებ უბრალოდ რო ისაუბროს ვინმესთან, მას უნდა რომ კომპეტენტურად გამოიყურებოდეს და პრეზენტაციის შესწავლის სურვილი ყველას უჩნდება. ამიტომ უნდა ეცადოთ, რომ შეასწავლოთ ეს პრეზენტაცია, ან მისცეთ ეს პრეზენტაცია, ან დაწერილი მისცეთ რაღაცა მოკლე ტექსტი, რომ ადამიანი არ იყოს დისკომფორტში, არ იყოს უხერხულად. თუ მას შეეკითხებიან, აბა სათჩადე, ეხლა შენ ეს ფული რა აქციები იყიდე და ვერაფერს ვერ ლაპარაკობს და ის უკვე უხერხულად არის, ის უკვე რაღაცა შერცხვენილია და არ ძალიან ცუდია, როცა ახალ ადამიანს აი ეს სისხლის მომენტი გაუჩნდება. შერცხვება იმისი, რაც გააკეთა, იმიტომ რომ ის ვერ საუბრობს ამის თემაზე. ეს არის უპირველესი ამოცანა სპონსორის, რომ მას მიაწოდოს ისეთი პრეზენტაციის მასალა, თუმცა ეს პლატფორმაზეც არის. ან მიუთითოს, აჩვენეთ, რომ აქ ეს წერია, ხო, პრეზენტაცია, რომ ცოტა გაარკვიოს, ცოტა ისწავლოს, რომ იცოდეს როგორ და რანაირად ილაპარაკოს, გამიგეთ? ამას ყველაფერს მეგობრებო ქვია ზუსტად, რომ უყურადღებოთ, არ დავტოვოთ ჩვენი პარტნიორები და ყოველთვის ყველა შეხვედრაზე ამ ჩვენს ახალ პარტნიორებს აქვთ ხოლმე ძალიან ბევრი კითხვები, აღწერია რუსულად შედავებები, შეიძლება შედავებაც დაგიწყოთ რაღაცაზე, ეს ახლების ჩვევა არის ხოლმე, უნდა რომ უფრო სიღრმისეულად გაეკვირდეთ და ერთი რამე იცოდეთ, რომ თუ ადამიანის აქვს ძალიან ბევრ შეკითხვას, მას ეს აინტერესებს. მაგრამ პასუხიც უნდა იყოს სათანადო, არ უნდა იყოს პასუხები ორი საათი რო ილაპარაკებთ ერთ კითხვაზე, უნდა იყოს მოკლე და აქვე ერთ საიდუმლოს გაგანდობთ, რომ თუ ადამიანმა, ახალმა პარტნიორმა ვინმე დაგისვა შეკითხვა, არასოდეს ამ შეკითხვის პასუხი ამომწურავად ბოლომდე არ უპასუხოთ. ეს შეიძლება მოისმინოს ამომწურავად პრეზენტაციაზე, ამომწურავად ბრიფინგზე, ჩვენ გვაქვს ხოლმე კითხვა პასუხის რეჟიმში, მაგრამ როდესაც ერთ-ერთი ლაპარაკობთ, ეცადეთ ხოლმე, რომ რაღაცა დაიტოვოთ. ყველაფერი ბოლომდე არ გახსნათ, იმიტომ რომ მას კიდე გაუჩნდეს სურვილი თქვენთან შეხვედრის და ურთიერთობაში, თანამშრომლობაში სიახლოვეს აღწევთ მაშინ, როდესაც მას კიდევ და კიდევ უჩნდება თქვენთან შეხვედრის სურვილი. თუ ჩვენ ერთ შეხვედრაზე ყველაფერი ამომწურეთ, ყველაფერი უთხარით და ნუ ისეთი კმაყოფილია, მოკლედ ისეთი ამომწურავი ინფორმაცია მიიღო, რომ კითხვაც აღარა მაქვს, ამას რომ იტყვიან ხოლმე, ხშირად მეუბნებიან მეც, არც მე არ ვარ ახლა თქვა, მე ცხანდახან როლებში რო ვარ, შემიძლია რომ ბევრი ვილაპარაკო, ხო? მაგრამ
ყველაზე მეტად ელგარსი ამბობს, რომ როცა გეუბნება, რომ მე ყველაფერი გავიგე და ყველაფერი ყვანძურავი. რა თქმა უნდა, ესე არ არის, ყველაფერს ვერ იგებენ პირველი შეხვედრიდან, მაგრამ მაინც ეცადეთ ხოლმე, რომ ინფორმაცია ნახევრად ინტრიგის დონეზე დატოვოთ, კიდევ მოიტოვოთ რაღაც, რომ მას კიდევ გაუჩნდეს შეკითხვა. აი, ეს არის პროფესიონალური მიდგომა და თუ ჩვენ თანამშრომლები ვინც ვართ და პარტნიორ პროგრამებში ვმუშაობთ, თუ ჩვენ ვეცდებით, რომ ასეთი სახით ვიმუშაოთ ჩვენს ახალ პარტნიორებთან, ხო, აი დამიჯერეთ, უდიდეს შედეგს მიაღწევთ. თლიანად დახარჯვა, მით უმეტეს თუ ეს არის CV კონტაქტი, თლიანად დახარჯვა მასთან, აბსოლუტურად ყველაფრის გახსნა, ყველაფრის თქმა, ის პაკეტი ასეღებს, ამაში ამდენი აქცია, იმაში ამდენი და ასე და ისე. არავითარ შემთხვევაში ეს პირველივე შეხვედრაზე, არც მეორე შეხვედრაზე ადამიანი უნდა შემოვიდეს ერთ-ერთზე. Zoom-ში იქნება, ეს თუ Skype-ში იქნება, სადაც იქნება და დასვას კითხვები და თქვენ რომ უპასუხებ და აღჩვენებ, თვითონ უნდა დაიწყოს ძებნა იმ პაკეტების. ყველაზე მთავარი აქ არის მეგობრებო, რეგისტრაცია არის მარტივი. ძალიან ბევრი ადამიანი რეგისტრირდება ჩვენ პლატფორმაზე, მით უმეტეს როცა ვალდებულებები არ არის და მათ ეს იციან, იქ წერია და ჩვენს ვეუბნებით, ხო, არაფერში არ გავალდებულებს რეგისტრაცია, მაგრამ პაკეტებს როდესაც თვითონ ეძებენ, თვითონ არკვევენ ეს დისკონტი რა არის, ეს ამდენი აქცია რას ნიშნავს, ხო, და მე რეგისტრს შეკითხვებს, ესეთი ადამიანები მართლა სერიოზული ინვესტორები ხდებიან. აი, ვისაც ეს შეკითხვები აქვს, როცა ყველაფერს ლანგარზე დადებულს ვაძლევ და ვეუბნებით, აი ამდენს გადაიხდი და შეგეხნება ამდენი ათასი აქცია, აი ამდენს გადაიხდი განმადებას და ასე იქნება, ხო, ყველაფერი დაწურლებით, დაწურლებით მიცემული ინფორმაციით ადამიანები შემდეგ შეხვედრის ინტერესს კარგავენ, მათ მიაჩნიათ, რომ მათ უკვე ყველაფერი იციან. აი, ასეა შემოძირფასებო. და კარგი იქნება, რომ ყველაფრის ცოდნა პირველივე შეხვედრებზე არ მივცეთ, ხო? ძალიან მნიშვნელოვანია ხოლმე, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება არ ქონდეს ინვესტიცია გაკეთებული და ის არის დარეგისტრირებული კლიენტი, ხო? მასთანაც შეიძლება მიზნების დაგეგმარება იცით. აი, უბრალოდ დარეგისტრირდა ადამიანი. კი, გეტყვიან, რომ მე უბრალოდ დავრეგისტრირდი, უბრალოდ დამაინტერესა, უბრალოდ ცადე, უბრალოდ დავაჭირე, უბრალოდ შევავსე. არაფერი უბრალოდ არ ხდება და შემთხვევით არ ხდება. გაგიგიათ ალბათ ასე, არაფერი შემთხვევითი არ არის. ყველაფერს თავის მიზანი აქვს, როდესაც ადამიანი რაიმე ნაბიჯს აკეთებს. ხო? თქვენ უნდა შეძლოთ, მეგობრებო, ასეთ ადამიანთანაც კი ილაპარაკოთ მიზნებთან დაკავშირებით. ან გაიცნოთ ახლოს, ან თქვათ ჩვენ კომპანიასთან დაკავშირებით, რა უფრო მოეწონა, რითი უფრო დაინტერესდა, მარტო იმით, რომ თითი დააჭირა და მორჩა? არა, რა თქმა უნდა, ხო? ესე არ არის. მას მოეწონა რაღაც თემა, მას მოეწონა ვიზუალური მასალა. მე მითხრა მაგალითად ერთმა ციუმა კონტაქტმა, ისეთი რაღაცა, ისეთი ლამაზია ეს ტრანსპორტიო. მე კი ვნახე ძალიან პატარა მინიმალური, მაგრამ მე YouTube-ზე მოვიძიეო და ისეთი ლამაზიაო, რო უყურებო, აი საოცნებო ცხოვრებაში ხვდებიო და მაი მაგიტომ დავაჭირეო. მე მესიამონა გარემო, რომელსაც ქმნის აი ეს კომპანიაო. მე ეს გარემო მესიამონა, თუმცა ფული არ მაქვს, რომ ინვესტიცია გავაკეთო, მაგრამ ისეთი ნასიამოვნები ყო ამ გარემოთი. აი, თქვენ ვერ წარმოიდგინეთ და სიტყვერად ეს ისე გადმომცა, რომ ჩემზეც იმოქმედა. წარმოიდგინეთ. იმიტომ რომ ჩვენს ვიდეო მასალაში მეგობრებო არის აი მართლა რაღაც უცნობები დონეზე გაკეთებული ეს ვიდეო მასალები და დღეს ადამიანები ისე არიან დასტრესილები და იმდენი პრობლემა შეიქმნა, თუნდაც ეკონომიური რაღაცა კეთილდღეობის პრობლემები ბევრს აქვს და საერთოდ ზოგადად არ არის ხო თქვათ ესეთი, მით უმეტეს ფილოსოფიაში არ არის მარტო საქართველოს ლაპარაკი, ხო? ძალიან დიდ სიამოვნებას ანიჭებთ მათ აი ამ თუნდაც ვიდეო მასალების ნახვა, აი ამის დათვარიელება, ამის ყურება და ერთ ვიდეოზე მითხრეს, იცი თუ რამდენჯერ უყურეო, რაღაცა ისე მესიამონაო, რამდენჯერმე ჩავხედე და ვუყურე მე აი ამ ვიდეოსო და ძალიან გამეხარდა. თუმცა დიდი ესეთი ინვესტორობის მზად ეს ადამიანი არ არის, მაგრამ სასიამოვნოა, ხო? ასეთი ადამიანები ხვალდაზე მაინც მოდიან ჩვენთან, ხდებიან მე ჩვენი ორგანიზაციის წევრები და უფრო სერიოზული საქმეთ ინტერესდებიან. ასე რომ აი უნდა დავაკვირდეთ ინტუიციურადაც, უნდა მივხვდეთ ვისთან შეიძლება ამ მიზნებთან და მიზნების თემაზე საუბარი, ვისთან შეიძლება რომ ჩვენ ამ თემაზე ვილაპარაკოთ. აი ასეთი საქმეთ უნდა გადავარჩიოთ ჩვენი სანაცნობოც კი, ხო? მე რა, ილაპარაკოს მიზნებთან დაკავშირებით, რა არის ამაში ცუდი, ხო? იმიტომ რომ როდესაც ის თავის მიზნებზე ლაპარაკობს, ზოგმა შეიძლება არც ცოდეს მიზნების დასახვა და ასე შემდეგ, ეს კიდევ სხვა საკითხია, ხო? როდესაც ამას ლაპარაკობთ, თქვენ შეგიძლიათ რომ ნელ-ნელა ჩვენი თემაც
მასთან საუბარში დაიწყოთ და უთხრათ, რომ ჩვენს კომპანიაში შეიძლება შენი მიზნები სხვა რამეს უკავშირდება და არ უკავშირდება ჩვენს ინვესტიციებს და ჩვენს კომპანიას და ტრანსპორტს და ასე შემდეგ, მაგრამ აქ შეგიძლია, რომ შენი მიზნების რეალიზაცია გააკეთო, იმიტომ რომ წინსულები ბევრია, ესეთი კომპანია, ახალი ტექნოლოგიების კომპანია და შენ მოგეხმარება განვითარება ჩვენ კომპანიაში, შენი მიზნების განხორციელებაში მოგეხმარება და ახლა შეგიძლიათ მოიყვანოთ მაგალითი, არა იმისი, რომ აუცილებლად ფული უნდა ჩადოს, არამედ იმისი, რომ აქ შეუძლია მას განვითარდეს ისეთ დონეზე, ისეთი ტრენინგები გაიაროს, ისეთი კოუჩინგი გაიაროს, ისეთი საკითხები ისწავლოს, რომელიც მას თავისი მიზნების განხორციელებაში მიეხმარება და ოდესაც ის ჩვენ ოჯახში ხდება, ფაქტი არის, რომ მერე ის ასე ვთქვათ, ჭალებში ხდება შინაური ადამიანი და ნელ-ნელა შემოდის ჩვენს ოჯახში და ჩვენს ორგანიზაციაში, ხო? მოკლედ ამის მეთოდები, ესე იგი, ჩვენ უნდა მოვძებნოთ ჩვენს კლიენტებში, კლიენტი ქვია ყოველას, ვინ ჩვენთან შემოდის, და მოვძებნოთ ის мотиваციები და ის პრიორიტეტები, რომელიც მათ აქვთ. აუცილებლად აქ ადამიანს უბრალოდ შემთხვევით არასოდეს არ აჭენენ ჩვენ რეკლამას ხელს და შემთხვევით არ ინტერესებიან ჩვენი პროექტით, მეგობრებო. ყველას აქ რაღაცა ქვეცნობიერში ისეთი მიზანი, რომლის განხორციელების პერსპექტივას ხედავს ჩვენთან. ამიტომ ამის ძიება აუცილებელია, ამის დაკვირვება აუცილებელია და აუცილებელია კარგი მოსმენა ვისწავლოთ, რას გველაპარაკება ჩვენ კლიენტი ამ თემებთან დაკავშირებით, ხო? გასწრავად. ასე, მეგობრებო, აი ასეთი სახით თუკი ჩვენ დავიწყებთ ადამიანებთან ურთიერთობას, ჩვენ ბევრი თანამშრომელი გაგვიჩნდება და თანამშრომლობა ნიშნავს სწორედ გუნდის შექმნას. თუმცა ყველა თანამშრომელი ჩვენი გუნდის წევრი ვერ იქნება, გასაგებია, ის იქნება ინვესტორიც და ასე შემდეგ, მაგრამ გუნდის წევრობას კიდევ სხვა რაღაცა ჭირდება. აი გუნდის წევრების შერჩევას და გუნდის წევრების ასე ვთქვათ შემოკრებას, გარემოცვის შექმნას შენს კომპანიაში, ხო? რა უკავშირდება? უნდა გავიგოთ მისი დამოკიდებულებები. ჩვენთანაც, პირადად ჩემთანაც, ვთქვათ მე ასე უყურებ ჩემ საზოგადოებას და ჩემ გუნდს და საქმის მიმართაც, პროექტის მიმართაც და ასე შემდეგ. ამიგეთ, საერთოდ ზოგადად გუნდის შექმნა არ არის მარტივი საქმე, მეგობრებო. და ეცადეთ, რომ თუკი ჩვენს კომპანიაში მუშაობთ, თანამშრომლობთ და ასე შემდეგ, ეცადეთ, რომ დრო არ დაკარგოთ და ის ადამიანები, ვინც თქვენს გარშემო არიან, მოძებნოთ, ეძიებდეთ ყოველთვის მათში რაღაც ისეთ მნიშვნელობას, რომელიც თქვენი თანამოაზრე გახდება და თქვენ დაიწყებთ გუნდის შექმნას. აუცილებლად დაიწყეთ ამაზე ფიქრი, იმიტომ რომ მე ვიცი, რომ ჩვენს ორგანიზაციაში არის ძალიან საინტერესო ადამიანები, პარტნიორები ძალიან საინტერესო, მაგრამ მათ უნდა შესთავაზოთ, რომ ის თქვენი გუნდის წევრი გახდეს. ესე თავისით ისინი ვერ მიხვდებიან ამას და ვერ მოვლენ თავისით. აქ უნდა იყოს შეთავაზება, აქ უნდა იყოს დაინტერესება მათი, გამიგეთ, თანამშრომლობაზე, მეგობრობაზე, ურთიერთობაზე, განვითარებაზე და როდესაც ადამიანები ერთად ვითარდებიან და ახალ ნაბიჯებზე გადადიან, ისინი მერე ნელა თქვენი გუნდის წევრები ხდებიან, მეგობრებო. ეხლა მოდის ისეთი ეტაპი, რომ ჩვენ შეგვიძლია ძალიან ბევრი ჩვენი გუნდის წევრი, გუნდის წევრი, კომპანიის წევრი, ინვესტორი ჩვენი და ასე შემდეგ, პარტნიორი, ხო, შემოვიყვანოთ ისეთ გარემოში, აი ამ სწავლების გარემოში, რომელიც იმ ადამიანებს თქვენს გუნდის წევრებად აქცევენ და თქვენ გექნება თქვენი გუნდები, თქვენი საოცნებო გუნდი, რომლისთვისაც ნამდვილად დღეს მუშაობა, იმიტომ რომ დღეს გუნდის შექმნა, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მარტივი არ არის და უამრავ ადამიანს დღეს ჩვენს კომპანიაში ეძლევა ამის შანსი, რომ მათ ამის კეთება დაიწყონ ეხლა. ეცადეთ, რომ თქვენი გაფორმებული პარტნიორები, თქვენი ინვესტორები, თუკი ვინმე გავთ სისტემაში, ყველას უნდა შევეხმიანოთ. მე ამის თაობაზე ზუმში კიდევ ჩავატარებ შეხვედრას და აგიხსნით, როგორ უნდა გააკეთოთ ეს, რომ ისინი შემოიყვანოთ ჩვენთან სწავლებებზე, პროფესიონალურ სწავლებებს დავიწყებთ და იქ უნდა შემოიყვანოთ, რომ
ეს ადამიანები უკვე დაგეგმოთ რომ იყოს თქვენი გუნდის წევრები, რა თქმა უნდა მასაც უნდა უნდოდეს. ეს მერე და მერე უკვე შეთანხმებით მოხდება, მოლაპარაკებით მოხდება და თქვენ თვითონ დარწმუნდებით, რას მოგიტანთ აი ამ სწავლებებზე თუ კი ამ ადამიანებს შემოიყვანთ თქვენ, ხო? რამხელა რაღაცას მოგიტანთ, ხო? არის რაღაც ელემენტარული საკითხები მაგალითად მუშაობის პროცესში, როგორ უნდა დავრეკოთ, როგორ უნდა დავპატჯოთ. იცით რა, აი ამ ელემენტარულ რაღაცებზე მე დღეს არ ვილაპარაკებ, იმიტომ რომ რამდენადაც ჩვენ ეხლა ვემზადებით ამ ტრენინგებისთვის, მინდა ისეთ საკითხებზე გამომახვილო ყურადღება, რაც თქვენ ეხლა ამ პერიოდში გამოგადგებათ ძალიან, ხო? მაგალითად ძალიან მნიშვნელოვანია კიდე მეგობრებო, როდესაც კლიენტთან მუშაობთ, აი დააპატეჟეთ ადამიანი, უკვე ყველანაირად მზად არის, უკვე გადაწყვეტილებაც მიიღო, უკვე რეგისტრაციაც აქვს, ხო? როგორ დავასრულებთ ჩვენ აი ამ მოლაპარაკებას? როგორ დავასრულებ საქმის წარმოებას, რომ იმ ადამიანმა ინვესტიცია გააკეთოს და ნაყოფილი დარჩეს თავის თავის. იცით, აი ყოფილა ახლა ბოლო ხანებში არის შემთხვევები ჩვენთან, ადამიანი აკეთებს ინვესტიციას, მაგრამ მაინც არ არის თავის თავის ნაყოფილი, იმიტომ რომ ფიქრობს, რომ იქნებ მე თულად გადაყარა ეს ფული, ან იქნებ მე ძალიან დიდი გრძელვადიანი მოლოდინი მაქვს, მოლოდინის რეჟიმი მელოდება და ბონომდე არ არის ამაში დარწმუნებული. იცით რა არის ინვესტიციის გაკეთების შემდეგ? ეს იქნება $25 თუ $100 თუ $1000 თვეში. ყოველთვის იწევს ხოლმე, როგორც კი თანხას გადაიხდის ადამიანი, ყოველთვის იწევს ხოლმე მე რაღაცა ეჭვების და კითხვების კორიანტელი დგება. აი ამ დროს ადამიანს სპონსორი აუცილებლად ჭირდება. ამ ადამიანმა აუცილებლად უნდა იცოდეს, რომ რომ ინვესტიცია გააკეთა, რა მხარდაჭერა აქვს კომპანიისგან, რა პროცესებში არის ჩართული, რა ვებინარებს ესწრება. აი უნდა ხედავდეს მასშტაბებს, უნდა ხედავდეს ბევრ ხალხს. გასაგებია რომ ჩვენ ონლაინში ვართ, მაგრამ თუ ამ პიროვნებებს, რომლებიც ინვესტიციებს იხდიან, განმადება, თუნდაც ერთი განმადება შეტანილი, კიდე მეორე მნიშვნელობა არ აქვს, ეს თანხა არის $25, თუ ეს არის $1000 თუ $10000. აი მერწმუნეთ, ყველა ადამიანი, რომელიც ჯიბიდან გაიღებს თავის ჯიბიდან ფულს, იხდის რაიმეში, ხო? იმ რაიმეს გარშემო მას აუცილებლად ჭირდება ინფორმაცია, ურთიერთობები, გუნდთან ურთიერთობა, უნდა დაინახოს თავის ნაირები ბევრი. ეს უნდა ხედავდეს ბევრ თავის ნაირს. თუმცა ჩვენთან ძალიან ბევრია ასეთი ინვესტორი და იმდენი აქციები აქვს ნაყიდი, ასე ვთქვათ, იმდენი რომ ახალ ადამიანმა შეიძლება იფიქროს, რომ ამდენი მეორე უკიდურესობა შეიძლება დაემართოს, რომ თქვენ რომ ამდენი გაქვს ჩემი $25-იანი აქცია, არაფერში არ გამომადგება ალბათ და შეიძლება ისიც გაჩერდეს და აღარ გადაიხადოს, მაგრამ მაგაში არ არის საქმე. თავარი არის რომ ადამიანი ამას ყველაფერს ხედავდეს რეალურად, რომ მიდის პროცესები წინ. კომპანია წინ მიდის, ადამიანები მოძრაობენ, ადამიანები შრომობენ, ადამიანები ვითარდებიან, ადამიანები სწავლობენ. ამას უნდა ხედავდნენ. შეიძლება ისინი ამ ტრენინგებზე არიშდნენ, აი ახლა მე ბოლო ხანებში დავაკვირდი რომ ჩვენს გუნდში ის აქტიური პარტნიორები, რომლებიც ლიდო გენერაციაში არიან ჩართულები, ხო? ისინი ნამდვილად ხედავენ, რომ მუშაობა და პროცესები მიდის, მაგრამ ის ყველა დანარჩენი, რომელთაც ვთქვათ, ლიდო გენერაციის სისტემა არ აირჩია, იმ აქტიურ ფაზაში არ არის. ტრენინგებსაც გამოაკლდა, ვთქვათ, ხო, ეს ადამიანები თვლიან, რომ ვინც ლიდო გენერაციაშია, მხოლოდ იმათ ეკუთვნის ეს ტრენინგები. და ასე შემდეგ, ხო? ამიტომ არ დაგავწყდეთ ეს პარტნიორები, რომ ამ პარტნიორებისთვისაც არის საჭირო ის ტრენინგი, ის დარეკვა, ის დაპატიჟება, ის შეხსენება, რომ არის პრეზენტაცია, მეგობრებო, ის რომ თუნდაც სტუმარი დააპატიჟოს, მე რა რომ ის არ არის ლიდო გენერაციის ჯგუფში. აი ხო ამ ბოლო ხანებში რაღაცა ისეთი ტენდენცია წავიდა, რომ ვინც ლიდერზე მუშაობს, ის თითქოს მხოლოდ ისინი ურთიერთობთ ერთმანეთში და აი ეს დანარჩენი პარტნიორები, რომლებიც ინვესტორები იყვნენ და თანამშრომლებიც არიან, მუშაობაც უნდათ, ისინი დაგვჭირ რაღაცა ესე უყურადღებოთ. ამიტომ, როდესაც ჩვენ ლიდო გენერაციაში რაღაცას გეგმავთ, აი ხო მაგალითად კვირას დავგეგმე 9 საათზე მეგობრებო შეხვედრა, პრეზენტაცია Zoom-ში, კითხვა-პასუხის რეჟიმში. რა თქმა უნდა, ყველას უნდა უთხრათ და ყველა უნდა დააპატიჟოთ პარტნიორი, რომელიც არის და ისიც გააგებინოთ, რომ შეუძლია მას სტუმარი დააპატიჟოს. რა თქმა უნდა, იმათ ყურადღება ჭირდებათ და ჩვენ რაღაც ისეთი გამოეყო აქტიური ლიდო გენერაციის ჯგუფი ყველა დანარჩენს, თუმცა ეს ყველა დანარჩენშიც რო გითხათ 40% მომუშავე პარტნიორი არის, რომლებსაც აინტერესებს შემოსავალი და უკვე მათთან სიტყვიანი მოლაპარაკებები ჩვენ გავლილი გვაქვს, რომ მათ მუშაობა უნდათ. გამიგეთ, ამიტომ ძალიან ყურადღებით
იყავით მეგობრებო ამ ადამიანებთან დაკავშირებით, ხო? ხო, ახლა მე ვისაუბრე ეფექტურად დავამთავროთ მოლაპარაკება იმ ადამიანებთან, ვინც რეგისტრაციაზე თანხმობა თქვა, დარეგისტრირდა და როგორ შეიძლება გავაგრძელოთ მასთან, ესე იგი, ისეთი ურთიერთობა ეფექტური, რომ მან ინვესტიციების გაკეთება გადაწყვიტოს. ესე იგი, ადამიანი ინვესტიციების გაკეთებას წყვიტავს მაშინ, როდესაც მას საფუძვლიანი ძალიან ბევრი პერსპექტიული ინფორმაცია ეძლევა. ჩვენ თუ შემოვიფარგლებით მაგალითად რეფერალური მულით, ერთი ვიდეო მასალით და მეტი არაფრით, აი თქვენ უნდა შედიოდეთ ჩვენს ოფიციალურ არხებზე, ნახულობდეთ ინფორმაციებს, თქვენ თვითონ უნდა ნახულობდეთ და ამ ინფორმაციიდან აკეთებდეთ ამ უნარიდებს, ამ თვითონ ვიდეო მასალას აკოპირებდეთ და უგზავნიდეთ იმ ადამიანს, ვინც თქვენ დაგიჯერათ და დარეგისტრირდა. გამიგეთ, თუ ჩვენ მათ ინფორმაციულ ვაკუუმში დავტოვებთ და მხოლოდ რეგისტრაციის დონეზე დავტოვებთ, თქვენ არ გეგონოთ, რომ ეს ადამიანები ხვალაზე თვითონ გამოქიზლდებიან და აუცილებლად თვითონ გააკეთებენ ინვესტიციებს. თუნდაც ჩვენ შეხვედრაზე შემოვიდნენ, კი ბატონო შემოვიდე, კიდე ერთხელ მოისმინა პრეზენტაცია, კიდე ერთხელ დასვან კითხვა, მაგრამ ეს არ არის გადამწყვეტი. გადამწყვეტი არის, მეგობრებო, ეს ადამიანები არ დატოვოთ ინფორმაციულ ვაკუუმში. მინიმუმ ჩვენს პლატფორმაზე ახალ ამბებში იდება ხოლმე ძალიან ბევრი რაღაც. შეგიძლიათ იმ ახალი ამბებიდან ამოარჩიოთ, შეგიძლიათ მარტო ახალი ამბები კი არ ნახოთ, ცოტა უკანაც გადახვიდეთ, გუშინდელი, წინაკვირის, წინათვის, წინაწლის და ისეთი რაღაცა მოგეწონოთ, უთხრათ, რომ აი მაგალითად აი ეს ვიდეო ძალიან მაინტერესებდა, მომეწონა, ამ ვიდეომ ჩემზე ასეთი და ასეთი გავლენა მოახდინა და მე შენ გიგზავნე და ნახე, ხო? მიხვდით რა შეასაქმე. აი ეს დარეგისტრირებული, ეს დიდი რაოდენობა ჩვენი მეგობრებისა თუ ცივი კონტაქტებისა, ხო? ეს ადამიანები იმიტომ არიან გაჩერებულები, მეგობრებო, რომ ინფორმაციულ ვაკუუმში არიან, მათ ჭირდებათ მეტი ინფორმაცია. თვითონ როგორ ვთქვა ახლა, არის ძალიან ცოტა პატარა პროცენტია, 2-3 შეიძლება იყოს 100-დან, რომელიც თვითონ ხშირად ვიცით ხომ ამ ციკლს გამოყენება, დაძრება ინტერნეტში და თვითონ პოულობს ახალ-ახალ რაღაც ვიდეოებს და აინტერესებს და კითხულობს და ასე შემდეგ. აი თუნდაც საიდან შეგვიძლია დავიწყოთ? ძალიან მნიშვნელოვანი ვინ არის ამ პროექტის დამფუძნებელი. ამ პროექტის დამფუძნებლის ანატოლი ივლისკის ისტორია. შედით თქვენთვის, თქვენ ხომ ძველი პარტნიორებიც ხართ, ხო, აქ ვინც ესწრებით, ახლებიც ხართ, მაგრამ ძველებიც ხართ. ხო, შედით თქვენ თვითონ YouTube-ის არხზე აკრეფეთ ამ ადამიანის სახელი და გვარი. არ არის აუცილებელი, რომ ყველა ჯგუფებში მევაზიარო ბმულები, რომ დააჭირო და გამზადებული იყოს. თქვენ თვითონ მოძებნეთ, მოიძიეთ და რა თქვენთვის იქნება საინტერესო, ძალიან ბევრს ვიცი, არც აგავს მისი ისტორიები დანახი, მისი გვერდი დანახი, მისი ასე ვთქვათ საიტი და ასე შემდეგ. მოიძიეთ, ამონარიდი გააკეთეთ, დააკოპირეთ რაღაც მასალა, გადაუგზავნეთ ეს ბმული და უთხარით, რომ აი ახლა ვიყავი ამ საიტზე და ნახეთ რა საინტერესოდ ლაპარაკობს, რომელიღაცა ჩანაწერი ვთქვათ. ან უბრალოდ გინდა რომ რამე ჩანაწერი გადაუგზავნო, ინვესტიციის ინტერვიუ გადაუგზავნო და არ იცი რა მოტივით, ხო? ვიწერე მოგესალმებით, თუ ეს არის ცივი კონტაქტი, ახლა ახლობელს უფრო მარტივად მისცემ, ხო? მისცერე და უთხარეთ მოგესალმებით, აი ახლა ამ წუთში მე თვითონ ვეზიარე ამ ახალ ინფორმაციას, ხათაშორის 2 წელია პარტნიორი ვარ, მაგრამ ნუ ახლა წავაწყდი და ძალიან მომეწონა და ნახეთ რა საინტერესო რამეს ამბობს ბატონი ანატოლი უნიცკი და გამიჩნდა სურვილი რომ თქვენთვის განეზიარებინა და ნახეთ და მე გავისაუბროთ ამ თემაზე. ან რომელიმე ვიდეო მოგეწონათ, კი არ მოგეწონათ, გინდათ რომ გაუგზავნოთ ეს ვიდეო და ეუბნებით, რომ იცით რა, ძალიან ბევრია მასალა YouTube-ის აქზე, მაგრამ მე მაგალითად აი ეს ძალიან მომწონს. აბა ნახეთ ახლა ესეც, ესეც შეხედეთ, აბა ეს როგორ არის და ასე შემდეგ. იცით რა არის, თუ მაგალითად ჩვენ ამას არ გავაკეთებთ, მარტო ის რომ ადამიანი დარეგისტრირდა და რატომღაც მე კონტაქტზე არ გამოდის, ამბობთ ეს რაღაცაზე, ისა გაჩერდა თქვა, თუ 12 კაცი გაფორმდა და არცეც ინვესტიცია არ გაუკეთებია, ხო? ამ ადამიანებს ინფორმაციულ შიმშილში ვამყოფებთ. ჩვენ არ ვაძლევთ აქტიურად მათ ინფორმაციებს, სიახლეებს, ყველაფერი. თქვენ შეგიძლიათ დღეში 10 ვიდეო არ უნდა გადაგზავნოთ, მაგრამ დღეში ერთი შეიძლება. ან გადაუგზავნეთ ერთი, ნახეთ თუ არის ნახვა იქ ამ ვიდეოსი. მერე შეგიძლიათ რაღაცა კითხვა მისწეროთ, თუ გაგცათ პასუხი ან არ გაგცათ პასუხი, იმის მიხედვით შეგიძლიათ კიდე გადაუგზავნოთ, კიდე გადაუგზავნოთ. ოღონდ ეს არ უნდა იყოს ერთ დღეში, რა თქმა უნდა, ხო? ეხლა ჩვენ რაც მუშაობთ მაგალითად კონკრეტულად
ცივ კონტაქტებზე რაზედაც მუშაობთ, არიან ადამიანები, რომლის რეგისტრაციაში თითქმის ერთი თვე არია, ხო? აი ძალიან საინტერესოა, რომ ამ ადამიანებს ინფორმაციას ასაც მივაწვით, შემდეგ შევეხმაროთ და უთხრათ, მე თქვენ გამოგიგზავნეთ ვიდეო და მაინტერესებდა თქვენი აზრი ამის შესახებ. ან გამოგიგზავნეთ ანტოლინსკის საიტი და მაინტერესებდა თქვენი აზრი ამ პიროვნების შესახებ. გამიგეთ. ალბათ ადამიანს აზრს ეკითხები, ესეც ძალიან მოწონთ მათ, რომ თავიანთი აზრი გამოთქვან. იმას კი არ უნდები, რომ აი ხა თქვენ აუცილებლად ინვესტიცია ხონდა გააკეთოთ ასე შემდეგ. არა, უბრალოდ აზრი გაინტერესებს, რახან დაინტერესდა, რახან ჩვენ რეკლამას დააჭირა და ასე შემდეგ. იგივეა მეგობრებო სანაცნობო წრესთანაც მუშაობა. უბრალოდ სანაცნობოსთან ისედაც რომ გვაქვს კონტაქტი, ჩვენ ამას ვერ უგრძნობთ. რამდენად ხშირად ვსაუბრობთ ამ თემაზე ჩვენ მათთან. და რატომ არის რომ ეს ადამიანები მერე ნამდვილად ინვესტიციებს აკეთებენ, რეგისტრებიან ინვესტიციების მოყვება ყველაფერს? იმიტომ რომ ეს არის თქვენი ნაცნობი და თქვენ რომ მათთან კონტაქტში ხართ, ნაცნობობით კონტაქტში, ხო? კითხულობთ ერთმანეთს. ამ ლაპარაკს ისედაც მოყვება ეს ინფორმაცია და ეს ადამიანები ნაცნობები ამ ვაკუუმში არ არიან. ისინი ჩვენგან ამას იგებენ, მაგრამ თუ ეს არის ცივი კონტაქტი, თუ ეს არის ლიდო გენერაციით მოსული ადამიანი ონლაინით, ხო? რა თქმა უნდა, იმას ახლა ყოველდღე მოსაკითხავთ არ დაურეკავთ, ის ჩვენი მეგობარი და დაკალი არ არის, არც კვირაში ერთხელ არ დაურეკავთ. ან თუ დაურეკავთ იმანის ის, რომ ჩვენ საქმეზე ვრეკავთ და ინვესტიციაზე ვრეკავთ მეტი არაფერზე, თუმცა შეგიძლიათ თქვენ აი ესეთი ინფორმაციის სახით ეს ადამიანები რომ ვაკუუმში არ დაჩნენ, ნელ-ნელა ეს მასალები გადაუგზავნოთ. მარტო ზარის გაშვება, მარტო დარეკვა იმისთვის ასოცირდება, რომ რაღაც ვალდებულებაში ვარდებიან და არ უნდა თავს არიდებენ ამას. აი ეს არის თუნდაც ზარს უპასუხონ და თუნდაც კიდევ ერთ შეხვედრაზე რომ მოვიდნენ, ხო? ეხლა პრეზენტაცია რომელიც შეიძლება რომ ჩვენ კვირას ჩავატაროთ და ჩავატარებ რა თქმა უნდა ამ პრეზენტაციას კითხვა-პასუხის რეჟიმში, ესეც არის ძალიან კარგი, მაგრამ თუ მაგალითად რომელიმე ადამიანი არ შემოვიდა ამ პრეზენტაციაზე, თქვენ არ გიგონოთ რომ მას ეს არ აინტერესებს. უბრალოდ ეს რიცით როგორი სიტუაციაა, რომ Zoom-ის პროგრამა გასაგებია რომ შეგიძლიათ კამერად გამორთო, ყველაფერი გამორთო, მაგრამ ადამიანებს ზოგს ამის კომპლექსიც აქვს, რომ რაღაცა პლატფორმაზე უნდა შევიდეს, სადაც არის ძალიან ბევრი ხალხი და თვითონ იქ რაღაც მონაწილეობა უნდა მიიღოს. იცი, ზოგს აქვს ეს ბარიერი რაღაც ამის მაგვარი, გამიგეთ? თუ ეს ადამიანები არ შემოვლენ, არც ეს არ არის პრობლემა. ჩვენ შეგვიძლია მას ეს ჩანაწერი გავგზავნოთ მერე. ჩვენ შეგვიძლია მას ამ ჩვენი ბრიფინგის მაგივრად თქვათ, რომელიმე სხვა ჩანაწერი გავაგზავნოთ, ან ვიდეო მასალა გავაგზავნოთ. ყოველ შემთხვევაში დაბადებების მერე რახან არ მოვიდა, რახან არ დაესრო, არ ნიშნავს, რომ ხაზი გადაუსვათ და დავივიწყოთ. აბა გაიხსენეთ თქვენ ესეთი ადამიანები, რომლებიც თქვენი რჩევით დარეგისტრირდნენ და იმის გამო, რომ რაღაც კონტაქტზე ვერ გახვედით, ასე ვთქვათ, გამოდის, რომ დავანებეთ თავი. ამ დროს ეს ადამიანები იმ რეკლამაზე სწორედ იმიტომ შემოვიდნენ და იმიტომ დარეგისტრირდნენ, რომ მათ ეს აინტერესებდათ, მეგობრებო, და ინტერესის სფეროში ჩვენ ვართ. ჩვენა ვართ გზამკვლევები მათი, ჩვენა ვართ, ასე ვთქვათ, გინდაც ოპერატორი დავარქვათ ამას, გინდაც სპონსორი დავარქვათ, მნიშვნელობა არ აქვს. ერთადერთი საკონტაქტო პირი ხარ, რომელსაც შეგიძლია რომ მას ინფორმაცია მიაწოდო. და არ უნდა იფიქრო იმაზე, რატომ არ შევიდა საბალ YouTube-ის არხზე და რატომ თვითონ არ მოქეკა, თვითონ რატომ არ მოძებნა, არაფერი ვალდებულებები არ აქვს და ის ამას არ მოძებნის. გამიგეთ? ჩვენ უნდა მივცეთ წვეთ-წვეთად, ასე თითო-თითო ლუკვით ვკვებოთ აი ეს ახალი კლიენტები, რომლებსაც ნელ-ნელა ჩამოუყალიბდება სურვილი ურთიერთობის გაგრძელებისა ამ კომპანიასთან და თქვენთან, რა თქმა უნდა. გამიგეთ? აი არ ვიცი ახლა რამდენად ერთ საკითხს სულიდი გარშემო და მინდა რამდენად მოვიტანე თქვენამდე ეს საკითხი, ჩემთვის მნიშვნელოვანია და თქვენთვისაც, ხო? და კარგი იქნება თუ სწორად მიიღეთ და სწორად გაიგეთ, ხო? ასე რომ მეგობრებო, აი ეს არის ისეთი საკითხები, რომელსაც შეიძლება უსასრულოდ ვილაპარაკოთ ერთი და იგივე, მაგრამ უნდა ვილაპარაკოთ, იმიტომ რომ თითოეული ნაბიჯი თუკი თანხმობა უკვე არის ნათქვამი, თუკი ერთი ნაბიჯი გაკეთებულია, მას აუცილებლად მოყვება მეორეც, მესამეც, მეხუთეც, თუ ჩვენ არ გავჩერდებით. აუცილებლად მოყვება. ეს არ არის მარტო სიტყვები, ეს არის ძალიან დიდი გამოცდილება, რომელიც წლების განმავლობაში მაქვს მე პირადად მიღებული და ძალიან ბევრ შედეგიან პარტნიორს ეს გამოცდილება აქვს, რომ თუ ჩვენ არ ჩერდებით, თუ ჩვენ წინ მივდივართ, თუ ჩვენ თვითონ ვითარდებით და ვანვითარებთ ამ ჩვენს კლიენტებს, იქ ყოველთვის მოდის შედეგი. რა თქმა უნდა, 10-დან 10 არ არის ინვესტორი, მაგრამ 10-დან 5 არის ნამდვილად, მეგობრებო.
აი ეს არის ყველაფერი ჩვენზე დამოკიდებული და ამიტომ გავამახვილე ამაზე ყურადღება, რომ გწოდნოდათ აი ეს საკითხი. დღეს მე მინდა რომ ამით დავასრულო ჩვენი ტრენინგი, მეგობრებო. ტრენინგების შესახებ, პროფესიონალური ტრენინგების შესახებ განცხადებას თქვენ უახლოეს დღეებში ნახავთ, უახლოეს პერიოდში, ყოველთვის თებერვლის თვეში ამაზე გამოვაცხადებ და კვირას ჩავატარებთ 9 საათზე კვირას Zoom-ის პროგრამაში ჩატარდება პრეზენტაცია კითხვა-პასუხის რეჟიმშიც. პრეზენტაცია იქნება მოკლე მიმოხილვითი და კითხვა-პასუხის რეჟიმიც იქნება. ძალიან კარგი იქნება თუ თქვენ კითხვებს წინასწარ გამომიგზავნით და მე ამ კითხვების გავლით გავაკეთებ, იმიტომ რომ აი ამ Zoom-ის პროგრამაშიც მიუხედავად იმისა, რომ კითხვა-პასუხია და შემოდიან სტუმრები, მაინც ერიდებათ ხოლმე რომ დასვან შეკითხვები. ამიტომ თქვენ ეცადეთ, თქვენ დაბადებულ სტუმარს როცა დაუკავშირდებით, იქვე შეკითხოთ, რომ აი სწორედ იმიტომ რომ თქვა მე თქვენ გებადიჟებით, აუცილებლად გექნებათ შეკითხო, მე შემიძლია რომ შეკითხო წინასწარ გავაგზავნოთ და თქვენ მის პასუხს მოისმენთ იქ. თუ გნებავთ თქვენ დასვით, მაგრამ არ დასვავენ ამ შეკითხვას. თქვენ სტუმარს აუცილებლად კითხეთ შეკითხვა, ერთი შეკითხვა მაინც. იცით როგორ მოეწონება და კმაყოფილი წავა იმ შეხვედრიდან, როდესაც გავაჟღერებ მის დასმულ შეკითხვას ზუსტად სიტყვასიტყვით უნდა ჩაიწეროთ და გადმომცეთ და მასე პასუხს გავაჟღერებ. გამიგეთ, ეს ძალიან მუშაობს და ძალიან მოქმედებს კლიენტებზე და სტუმრებზე. გამიგეთ, ამიტომ დაბადებების დროს აუცილებლად შეკითხეთ. დასვით ნებისმიერი შეკითხვა, რომლის პასუხი თქვენ გინდათ რომ იქ მოისმინოთ და თქვენ შეკითხვის პასუხს თქვენ იქ მიიღებთ. აუცილებლად თითო კითხვა თითო სტუმარს გამოართვით, ჩაიწერეთ და მე თქვენას გადმომიგზავნეთ. კვირამდე არის კიდევ დრო, აი ხვალე არის შაბათი. ეცადეთ რომ გამომიგზავნოთ ეს შეკითხვები და პირდაპირ ინფორმაში დასმულ შეკითხვებს მე გავაშკრებ და ვუპასუხებ. და მე ვფიქრობ, რომ იქნება ძალიან საინტერესო საღამო. გისურვებთ ყველას წარმატებებს. გემშვიდობებით კვირამდე. დიდი მადლობა რომ დღეს იყავით ჩვენთან ერთად და მომისმინეთ. კარგად ცადებოდეთ.